ცნობით, სამხრეთის კარიბჭეს განახლებული სტუდიიდან მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე თითქმის ერთი თვეც აღარ არის და უკვე წინა საარჩევნო კამპანია აქტიურ ფაზაშია შესული. დღეს ჩვენ ახალციხისა და ადიგენის საარჩევნო ოლქში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების წინა საარჩევნო კამპანიის მათი წინა საარჩევნო დაპირებებისა და პროგრამების შესახებ ვისაუბრებთ. სულ ამ ოლქში 9 მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია წარმოდგენილი, თუმცა დღეს ჩვენთან მხოლოდ 2 მათგანი იმყოფება. სტუმრად კვირის აქცენტის შეკითხვებს დღეს უპასუხებს ახალციხისა და ადიგენის ოლქში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვაჟა ჩიტაშვილი და ასევე ამავე ოლქში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობიდან ბესიკ ხითარიშვილი. მოგესალმებით ბატონებო. მადლობა რომ ზათხართ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს. თქვენ ორივე უკვე დაიწყეთ წინა საარჩევნო კამპანია, აქტიურად ხვდებით მოსახლეობას, გადიხართ სოფლებში. საინტერესოა ის რიგით პირველი პრობლემა, რაზეც მოსახლეობა ითხოვს თქვენს ყურადღებას. თქვენით რომ დავიწყოთ, ბატონო ვაჟა, თუ შეიძლება. მოგესალმებით, მიესალმები თქვენ გაზეთის კითხვეს, სმენელს, რადიოსას. ნომერ პირველი პრობლემა სოფლებში ძირითადად რჩება და საერთოდ ქვეყანაში რჩება უმუშევრობა, ყველასაც უხებს უმუშევრობა და ადამიანები ძალიან შეჭირებულ მდგომარეობაში არიან. ფაქტიურად მათი ცხოვრების დონე ბოლო 4 წლის განმავლობაში საგრძნობლად შეიცვალა უარესობისაკენ. ამიტომაც ყველა ოჯახში თითქმის არის გამოფებული უმუშევრობა და ადამიანებს პირველ რიგში უნდა დახმარება ამ კუთხით. უმუშევრობა არის რიგით პირველი პრობლემა. ბატონო, თქვენ რა სიტყვით, რა არის ის რიგით პირველი პრობლემა, რაზეც მოსახლეობა თქვენი ყურადღების მიპყრობას ითხოვს? საგამომშვიდობის მოგესალმებით. მოხარული ვარ თქვენს ეთერში მონაწილეობის მიღებისათვის. დიდი მადლობა. ანუ ნომერ პირველი პრობლემა ეს, როგორც ბატონმა ვაჟემ აღნიშნა, მთლიანად ქვეყანაში არის და ზოგადად ჩვენს რეგიონში დაბალი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც ასახულია ყველა თითქმის ყველა ჩვენი მოსახლეობის ოჯახზე პროსტულად. და რაც გადაულახავ პრობლემად დარჩა, არა მარტო ამ კონკრეტულად ამ შემთხვევაში ამ 4 წლის განმავლობაში, არამედ მანამდეც მასე იყო. ანუ ბევრი არაფერი არ შეცვლილა. შეიძლება თამამად ითქვას, ის რაც იყო, იგივე დარჩა. უბრალოდ ერთი რამის განსხვავებით, რომ ნაციონალურ მოძრაობას კარგად ეხერხებოდა და ახერხებდა ფაქტიურად პიარ აქციების ჩატარების დონეზე ქონდათ ყველაფერი, ფასადური პოლიტიკის ჩატარების დონეზე, რომ შეეძლოთ მათ პატარა სუნთლად ოდნავ პატარა ციცქნას გაკეთებული კარგად ეჩვენებინათ თმიანობაში რეკლამის სახით. ამ თავრობას შეიძლება ბევრიც ქონდეს გაკეთებული, მაგრამ სამწუხაროდ ვერაფერს ვერ აჩვენებენ, ვერავის. და ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ის რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ, ისიც არ უჩანს. ჩვენ დავინტერესდით ასევე, ბუნებრივია, თუ რა პრობლემები აქვთ ადგილობრივებს და შევეცადეთ შეგვეგროვებინა ის შეკითხვები, რაც მათ აქვთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებთან. მოვიარეთ თითქმის მთელი რეგიონი, შეიძლება ითქვას, რომ შეკითხვები არის ერთი და იგივე. მე ვეცდები, რომ მხოლოდ რამდენიმე მათგანი წარმოგიდგინოთ. აი ამ შემთხვევაში მე თქვენ გიჩვენებთ ვალესა და ადიგენში მოსახლეობის აზრს და ასევე მოგასმენინებთ მათ შეკითხვებს. მოდით მოვისმინოთ, რას ეკითხებიან ადგილობრივები მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს და შემდგომ ვუპასუხოთ მათ შეკითხვებს. მე მაინტერესებს და იცოდეს ჩემმა, ვისაც მე ამოირჩევ მაჟორიტარიობის კანდიდატმა, შეძლებს თუ არა იმას, რომ რასაც პირდება, რომ სავადმყოფო არა გვაქვს, სასწრაფო არა გვაქვს. როგორც კაჭკაჭიშვილ თამაზი აღნიშნა, მედიკამენტები გაძვირებულია და პენსიის თანხით იცხოვროს, იყიდოს თუ რა შეძლებს. გარდა ამისა, როგორც ზედგენიძე აღნიშნა ქალბატონმა, ალამ ჩვენი შენობა გარედან ავარიულ მდგომარეობაშია. რომ სურათი გადაუღოთ და ნახოთ, ალბათ გვერდზე რომ შევუაროთ გარშემო, ეს შიშის სინდრომი გაგვიშდება, მამაიო კურგანი როა სტალინგრადში ისეთნაირად არის. ნახევარ საათი წყალი მოდის შვილო, არანაირი, აგერ აქ ბარდურები გასაკეთებელია. პატარა ბავშვმა რომ გაიაროს გზაზე, ბარდური არ არის. რომ მოკიდო ხელი და შვილიშვილი და თვინ მოხუცი მივდიოდე პენსიონერი, საშიში მდგომარეობა. ასე რომ თუ კი დაგპირდებიან, ვისაც ჩვენ ამოვირჩევთ, კმაყოფილი ვიქნებით ამით. დიმანდობა, თქვენი სახელი და გვარი მითხარით? აი, ახალგაზრდების უფრო დასაქმებაა საჭირო, პენსიის მომატება. ვალეში, როცა შეიძლება თვითონ წყლის ჩამოყვანა,
არ მოახერხდა რომ დღეს ვალეში წყალი ქონდეს ფტიდან. რაღაც მიზეზების გამო არ ჩამოვიდა წყალი და ახლა გვპირდებიან თითქოს რომ არის ეს ეკლესია თუ რომელსა ისა რომ აუცილებლად წყალი გექნება თუ წყლის დეპეტი ბრომად არის საშუალება არის ხო აი ეს დევრამია გასაკეთებელი და ვთხოვოთ პარლამენტარ ვინც იქნება დეპუტატი რომ ეს ყველაფერი ხელმძღვანელობაში მიიღოს და პატარა რაღაცა მაინც გაკეთდეს როგორ მიაქცევენ სოფლის მასწავლებლებს ყურადღებას არა გამოცდებით არამედ ისე მისაღობა ცხოვრებო პირობებს კი ჩათვალეს ეს მაგანთიანში მაგრამ იმდენი შეღავათი მაინც არ არის რასაც პირდებოდნენ აი ეს იქნება შეკითხვა როგორ გაუმჯობესებენ ესე იგი სოფლის მასწავლებლის პირობებს ცხოვრების პირობებს როგორ ვითანამშრომლებს მოსახლეობა უმცირესობისა აი მაგალითად ადიგენის რაიონში ძალიან დიდი რიცხვია ამ რაოდენობის მესამედი მუსლიმი ცხოვრობს, კათოლიკი ცხოვრობს. აი ამ ხალხთან როგორი თანამშრომლებს ძალიან მაინტერესებს ეს საკითხი. აი რატომ მოდის ჩემთან მაგალითად მარტო ხმა მივცე და მისთვის? აი ვინც გინდა არ იყოს, მე მართლა მაინტერესებს. აი მე იმედი გაწყვეტილი მაქვს მართლა, იმიტომ რომ აღარ მჯერა. შეიძლება ხვალ მოვიდეს ისეთი, მართლა ჩემი სიდუხჭირე აინტერესებდეს, მართლა მიტომ მოდიოდეს, მე აღარ მჯერა. ნეტავ მართლა მოდის მაგისთვის თუ აი თუ იმისთვის რომ ფული მოიპოვოს ბევრი, ადგილი გაინაღდოს და მე ვინა ვარ დღეისდღეს ის აღარც ახსოვდეს. დებით სტუდიაში მოვისმინეთ ჩვენ ადგილობრივების შეკითხვები. რამდენიმე საკითხი პრობლემა დაისვა, ეს არის ძირითადად ინფრასტრუქტურული პრობლემები, არის ასევე ჯანდაცვის საკითხები, ეთნიკური უმცირესობების პრობლემები და ის რაზეც თქვენ დაიწყეთ ჩემ სტუდიაში საუბარი, დასაქმების პრობლემა და სოციალური სიდუხჭირე. მოდით აი ამ ბოლო თემით დავიწყოთ. ბატონო ვაჟა, თქვენ აცხადებდით სამხრეთის კარიბჭესთან, რომ 45 სამუშაო ადგილის შექმნას აპირებთ, ახალციხე 1000 უკეთრავად 45000 სამუშაო ადგილის შექმნას აპირებთ თქვენს მაჟორიტარულ ოლქში. საინტერესოა, რითი აპირებთ ამ სამუშაო ადგილების შექმნას? დიახ, ნამდვილად ვაპირებთ 45000 სამუშაო ადგილის შექმნას სულიანა საქართველოში. ეს მოკლე შესწავლილია გამოცდილი ექსპერტების, ეკონომისტების მიერ დათვლილია და რაოდენობის სამუშაო ადგილის შექმნა იგეგმება სხვადასხვა ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯებით. პირველი არის ეს, რომ ჩვენ მეტი ფული უნდა დავტოვოთ ბიზნესში და ნაკლები ფული უნდა წავიდეს სახელმწიფო, ვთქვათ, ბიუროკრატიულ ხარჯებში. რითი აპირებთ ამას, ბატონო ვაჟა? 90000 ლარამდე ბრუნვა, ვისაც აქვთ მეწარმეებს, გათავისუფლდებიან გადასახადებისაგან. 200000 ლარამდე ბრუნვა, ვისაც აქვთ წელიწადში მეწარმეები, გადაიხდიან, ნუ შეღავათებით ისარგებლებენ. ამავდროულად ჩვენ ვაპირებთ ფინანსურ ამინისტრიას, ვაპირებთ ფინანსური პოლიციის გაუქმებას და ყველაფერი ეს ხელ შეუწყობს ბიზნესში მეტი ფულის დაგროვებას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. კიდევ მეორე, ეს დათვლილია გამოცდილი ექსპერტების მიერ და ეს 45000 ახალი სამუშაო ადგილი წინა საქართველოს მასშტაბით აუცილებლად შეიქმნება. გარდა ამისა, ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენი ოლქის, ჩვენი ორი რაიონის გადმოსახედიდან ახალციხეში დამატებით სამუშაო ადგილები შეიქმნება. ვაპირებთ რაბათის მშენებლობის მეორე ეტაპის დაწყებას, ვაპირებთ აბასთუმის სრულ რეაბილიტაციას. აბასთუმაში რეაბილიტაცია ახლაც არის დაგეგმილი და უკვე გარკვეული თანხებიც არის გაწერილი ამ მიმართულებით. ჩვენი გეგმით იყო გაწერილი და ახლა თუ ვინმე იყო დამწყები, ამ 4 წელიწადში დაიწყო. ჩვენ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ 4 წელიწადში რაზეც საუბრობ, ესენი უკვე დასრულებული პროექტები იქნებოდა. როგორც ეს აბასთუმის რეაბილიტაცია, რაბათის მეორე ეტაპის მშენებლობა, ასევე საავტომობილო კაპიტალური გზის მშენებლობა ბათუმის მიმართულებით, გზის მშენებლობა იმერეთის გზის მშენებლობაც არის დაგეგმილი. Ну, დაგეგმილი იყო და არის გეგმა დარჩა და იანვრიდან აცხადებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომ უკვე დაიწყება უშუალოდ სამუშაოები. ნამდვილად მოგვიწევს ჩვენ გამარჯვების შემდეგ ამ გზების და ამ პროექტების განხორციელება. კი ბატონო, საინტერესოა, ვინ გამოიმარჯვებს 8 ოქტომბრის არჩევნებზე. ბატონო, ეს იგივე შეკითხვა მაქვს თქვენთან, იმიტომ რომ ეს არის რიგით პირველი პრობლემა ქვეყანაში, მძიმე სოციალური ფონი და დასაქმება. თქვენ რითი აპირებთ ამ პრობლემასთან ბრძოლას და ამ პრობლემის გადაჭრას?
Ну, ჯერ მე კითხვა მაქვს 45000 რაი რეგიონში დასაქმდება? საქართველოს მასშტაბით, საქართველოს მასშტაბით შეიქმნება 45000 პირველ ეტაპზე. ხო, პირველ ეტაპზე. უბრალოდ თავისთავად ცხადია, რომ ჩვენ ძალიან მალე იმ კვირაში გვექნება პარტიას ჩვენი ეკონომიკური და მთლიანად პროგრამის პრეზენტაცია, რაზეც კონკრეტულად დეტალურად გაწერილი იქნება ესა თუ ის კონკრეტული პრობლემა, როგორ უნდა იქნას აძლეული. ამიტომ ამის კონკრეტიკიდან თავშევიკავებ. უბრალოდ ერთი რაღაცა არის, როდესაც მე კითხვა მაქვს ბატონ ვაჟასთან, 9 წელიწადი არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ რაღაც გაკეთებულიყო ესეთი რაღაცები, დღეს უნდა დაიწყოს? რატომ მაინც და მაინც დღეს? რატომ არ იქნა იგივე პენსიონერების პრობლემა მოგვარებული თავის დროზე და დღეს ხდება, როდესაც საარჩევნო პერიოდი მოდის? რატომ არ იყო ეს ყველაფერი? რაბათის ციხე რის საფასურად, რის ფასად დაჯდა? მე ძალიან ბევრი განცხადება მაქვს, სადაც მომჩივანია ძალიან ბევრი. რას გულისხმობთ? ადამიანები, რომლებსაც სახლი ჰქონდათ კონკრეტულ ტერიტორიაზე და მათ ვერ მიიღეს ვერაფერი და ჰაერში, ქუჩაში იყვნენ. ძალიან ბევრი მსგავსი რაღაცეები იყო. ჯერ კიდევ გასარკვევია რაბათის ციხე. 120 ფირმა როდესაც აშენებდა 4 წლის განმავლობაში, ეს უფრო მეტ კითხვას სვამს, ვიდრე გაკეთებულ საქმეზე. კი, ლამაზია, მაგრამ რა მიიღო კონკრეტულმა რიგითმა მოქალაქემ აქედან? დიახ, ბატონო ვაჟა, მოკლედ რომ გუპასუხო და შემდგომ გადავიდეთ მეორე საკითხზე. ძალიან მოკლედ, შეს 9 წელიწადი ნამდვილად იყო საკმარისი იმისთვის, რომ ქვეყანას სახელმწიფო თავის ადგილზე დადგა და ჩვენ არ ქონა სახელმწიფო და ამ 9 წელიწადში ძალიან ბევრი რამე გაკეთდა და მე არ მიყვარს ძალიან კრიტიკა და მე ვარ ორიენტირებული საქმეზე. რომ ვილაპარაკო, რომ რამდგომარეობაში იყო 2004 წლამდე საქართველო, რამდგომარეობაში იყო და რამდგომარეობაში ფაქტიურად გადავეცეთ 2012 წელს ჩვენ საქართველოს მთლიანად ახალ ხელისუფლებას. პენსიებზე იყო საუბარი. პენსიები ბატონობესო გაიზარდა 15-ჯერ ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს. 15-ჯერ გაიზარდა, ამას თამამად ვიმეორებ და ამ ხელისუფლებამ ფაქტიურად ერთადერთხელ გაზარდა პენსიები, ესაც ჩვენი დაჟინებული მოთხოვნის საფუძველზე, როცა ჩვენ ვთქვით, რომ 450 მილიონი ლარი ხარჯებოდა წელიწადში ბიუროკრატიული აპარატის შენახვაზე, უბრალოდ პრემიებზე და დანამატებზე, და ეს 450 ლარი ნიშნავდა ერთ პენსიონერზე 50 ლარს. და როცა გამოვედით აქტიურად დაიწყეთ ამის მოთხოვნა, ხელისუფლებამ პირველად 20 ლარი დაუმატა მიმდინარე წლის ივნისში. აქ ბატონო ვაჟა, იმაზე საუბარი არ არის. შეიძლება ახლა რაბათის მშენებლობას, რაბათის მშენებლობა ეს არ ვიცი, ჩვენი სავიზიტო ბარათია რაბათი და ამაზე კრიტიკა ნამდვილად მიუღებელია ჩვენი მოქალაქეებს. ერთ თუ რაბათის ერთი ძალიან ბევრი კითხვა დაისვა, მაშინ როცა ხელისუფლება შეიცვალა, ბატონო ვაჟა. ბატონო იყო იქ ესეთი მოლოდინები, რომ თითქოს იქ რაღაცა ვიღაცა ხელი მოითხო და იქ იყო ამას ხელმძღვანელობდა ბატონი გელა დემეტრაძე, ეს უპატიოსნესი კაცი, რომელმაც 50 მილიონი განკარგა თავის ნურაბად ჩენებლობის დროს და დღეს ასე შეჭირებული და ისე მდგომარეობაში ჩვენს პატიოსანი. ბატონ გელაზე ნამდვილად საუბარი არ არის, იმიტომ რომ ბატონი გელა ჩვენ კარგად ვიცით, კი, გამგებელი იყო, მაგრამ ის არ წვითავდა კონკრეტულ თანხების საწასულიყო და როგორ წასულიყო. ეს ჩვენ ჩემზე კარგად ვიცით და ამაზე არ ვწდაობ. რა შეიძლება გზების ზოგადად, რომელიც ჩემ ანუ ბათუმის მხარეს ეს ნუ იბრალებენ ნაციონალები უკაცრავად ასეთი გამოთქმისთვის, რომ ჩვენ გავაკეთეთ. ეს ყველაფერი იყო 80-იან წლებში ჩადებული. ეს პროექტები იყო ძალიან კარგად გა თბილისის განხორციელებაზე საუბარია. არა, ხო, არა, გეგმა რომელიც იყო განხორციელება, ეხლა შეიძლება ბევრი მცდელობა იყოს, მაგრამ მთავრობის ხელისუფლების პრეროგატივა არის ის, რომ გააკეთოს კონკრეტული პროექტი. ეს არ არის დამადლებული საქმე, ეს არის ვალდებულება. კი ბატონო, პენსიებთან დაკავშირებით იყო საუბარი. დიახ, შეხოთაშორის ძალიან ბევრი შეკითხვა ისმის მოსახლეობაში იმასთან დაკავშირებით, დააწევთ თუ არა საპენსიო ასაკს. თქვენ საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრაზე გაქვთ პრეტენზია, ბატონო, რას ფიქრობთ თქვენ? უნდა დაიწიოს თუ არა საპენსიო ასაკმა? რა შეხედულება გაქვთ ამასთან დაკავშირებით? რეალური დაპირება. ეს არ არის ჩვენ დაპირება, რომ ჰაერზე რაღაცა როგორც ქართულმა ოცნებამ 2012-ში ადამიანების დაპირება მიცა და ფაქტიურად ვერაფერი ვერ შეასრულა. ჩვენ დაპირება პროგრამით გაწერილია. ნამდვილად არ არის პირველ წლებში გადაწერილი 2017-18 წლებში საპენსიო ასაკის დაწევა, თუმცა ძალიან დიდი მოთხოვნა მოსახლეობის თუ საპენსიო ასაკი დაიძიოს, მაგრამ პერსპექტიულ გეგმაში იგეგმება, რომ საპენსიო ასაკი ჩვენ ქვეყანაში დაიძიოს. დაახლოებით რამდენი წლით ფიქრობთ, რომ უნდა დაიწიოს? Ну, ალბათ თუ დაწევაზეა საუბარი, მამაკაცებზე უნდა დაიწიოს 60 წლამდე და ქალბატონებზე 55 წლამდე. მადლობა. თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრს აქვს ეს შეკითხვა, ბატონო. არის ძალიან მარტივი ამ კითხვაზე. იმიტომ რომ საქართველოსში მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო ბევრი ადამიანი საპენსიო ასაკს ელოდება, რომ მას ჰქონდეს რაღაცა გარკვეული შემოსავალი და ალბათ აქედან უნდა გამომდინარე ამ კითხვაზე არის ძალიან მარტივი პასუხი. ის კონკრეტული პოლიტიკური გაერთიანება, პარტია, თუ ვინც გინდა იყოს ბლოკი, რომელიც ამბობს, რომ საპენსიო ასაკი
ნაუშად გაიზრდება, დაიწევს, პენსია აიწევს, დაიწევს. ეს ყველაფერი არის ტყუილი. ერთი ყველაზე მთავარს არავინ არ ამბობს. რის საფუძველზე უნდა მოხდეს ამ პენსიის გაზრდა? თუკი ჩვენ არ გვექნება სამუშაო ადგილები, თუ ჩვენი ეკონომიკა იქნება ისევ ისე, არ იქნება არც ქარხანა, არც ფაბრიკა, არაფერი არ იქნება. თქვენ რას აპირებთ? პარტია, უშუალოდ ქვერა შეხედულება გაქვთ, როგორც კანდიდატს ამ საქმეთან დაკავშირებით. საპენსიო ასაკი, ეს არ არის ერთი დღის და ეგრე ხელის ერთი მოსმის გადასაწყვეტი საქმე. საპენსია უნდა იყოს საარსებო მინიმუმის გათანაბრებული. ეს არის ორჯერ ორი 4. იმიტომ რომ ის იმიტომ ირჩევა, ჯერ მინიმუმი კალათა გადასახედია, რამდენად შეესაბამება 250 ლარს. შესაბამისად, სახელმწიფო ვალდებულია საპენსიო სამომხმარებლო მინიმუმი, რომელიც იქნება ქვეყანაში დაფიქსირებული, პენსიას შესაბამისად უნდა შეესაბამებოდეს ამ სამომხმარებლო მინიმუმს, ანუ კალათას. აქედან გამომდინარე უნდა იყოს ორიენტირი აღებული. დღეს რომ თქვათ 500 ლარია ზოგი პარტია იძახის, 500 ლარი ხვალაც 500 ლარი დარჩება, ინფლაცია თუ იქნება საქართველოში, ამიტომ ეს ყველაფერი არის უფრო წინასაარჩევნო ხერხი. ანუ თქვენ ვფიქრობთ, რომ ჯერ გადასაწყვეტი და მოსაგვარებელია ქვეყანაში არსებული სოციალური ფონი, ამ მიმართულებით უნდა გადაიდგას ნაბიჯები და შემდგომ დაიწყოს ამაზე ფიქრი, ვინც იქნება ხელისუფლების სათავეში. და ეს არა, ჩვენი პროგრამა იქნება, როდესაც ჩვენ პროგრამას პრეზენტაციას გავაკეთებთ პარტიამ თლიანად, იქ ნათლად გაწერილი იქნება, ანუ ის რომ სამომხმარებლო მინიმუმი უნდა იყოს მინიმალური პენსია, ამაზე არავინ არ დაობს. ანუ კი არ დაობს, ჩვენ კონკრეტული პროგრამა გვაქვს, რასაც შემოგთავაზებთ და თქვენ ერთ-ერთ თუ მომიწვევთ კონკრეტულად ვილაპარაკებ კონკრეტული ფაქტ გეგმებით, როგორ უნდა მოგვაგაროთ ესა თუ ის პრობლემა. კი ბატონო, მადლობა. მე მინდა შემდეგ საკითხზე გადავიდემ. ამასთან დაკავშირებით შეკითხვა გაჟღერდა ჩვენს მიერ ნანახ ვიდეოში. ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ჭელას მეჩეთთან დგას, ის შეკითხვა სვამს, როგორ იურთიერთებენ მათთან, როგორ რაფორმით და როგორ ექნება თურთიერთობა ხელისუფლების წარმომადგენლებს და ადამიანებს, რომლებიც იქნებიან პარლამენტში. თქვენ უნდა იყოთ ადიგენისში მაცხოვრებლების წარმომადგენლებიც პარლამენტში და აქ ძალიან ბევრი მუსლიმი ცხოვრობს და იცით თქვენ სამი გაყინული კონფლიქტის შესახებ ადიგენის მუნიციპალიტეტში. საინტერესოა ორივე თქვენგანის მოსაზრება, როგორ წარმოგიდგენიათ მომავალში ამ პრობლემების მოგვარება, როგორ ფიქრობთ თქვენ ბატონო ვაჟა? Ну, ჩვენს მიერ ყველა სუფლებები დაცული იქნება, რელიგიური უმცირესობიც მასშურიც და არ მოხდება ესეთი, რომ ვთქვათ, უმცირესობას ვინმე დაუპირისპირდეს და მათთან გვექნება მჭიდრო კონტაქტი, რათა ესეთ დაპირისპირებები არ მოხდეს. ახლანდელი ხელისუფლებაც აცხადებს, რომ ის ყველა სუფლებებს იცავს, თუმცა მაგალითად ჩვენ ამ ხელისუფლების პირობებში ვნახეთ, რომ მოიჭრე ჭელაში მინარეთი. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა ჰქონდეთ რელიგიური უკაცრავად ეთნიკური უმცირესობა ახსენე, რელიგიური უნდა მეთქვა. როგორ ფიქრობთ თქვენ, რელიგიური უმცირესობებს უნდა ჰქონდეთ სალოცავების აშენების უფლება საქართველოში? Ну, აშენების უფლება ეხლა აქამდე არ ყოფილა, ჩვენი მართველების დროს რაღაცნაირი კონფლიქტი არ ყოფილა და სად შენდებოდა და სად არ შენდებოდა, ყოველ შემთხვევაში დაპირისპირებები არ ყოფილა რელიგიური უმცირესობებთან და კიდევ არ გაგრძელდება მომდენო პერიოდში, ჩვენი მართლობის პერიოდში ესე დაპირისპირებები და მე ყველა სუფლებებს პატივცემდა. როგორ ფიქრობთ, უნდა ჰქონდეთ თუ არა სალოცავების აშენების უფლება რელიგიურ უმცირესობებს? უნდა ჰქონდეთ, რა თქმა უნდა. ბატონო ბესო, თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ერთი რამე მინდა ჩემი აზრი დავაფიქსირო. ამ სამი კონფლიქტიდან არც ერთი არ არის ამბრომდე გამოძიებული, საკმაოდ რო გავიდა უკვე პირველი. ჩემი სუბიექტური აზრია, ერთი რამე, ადამიანი მითუმეტეს ხელისუფლება არ უნდა შეეხოს სიწმინდეს, ანუ რწმენას, რაც ხალხისთვის არის, ანუ ხელშეუხებელი. როდესაც შენ ეხები მას შინაგან სამყაროს, მის შინაგან სამყაროს, მის სიწმინდეს, ეს აგრესიას გამოიწვევს თავისთავად ხატია. ეს ყველაფერი არ არის ესეთი მარტივი, რომ ის მას რაღაცა უფლებები აქვს. შენი ქვეყნის მოქალაქეა. თქვენ როგორ აპირებთ, აი მაგალითად მოხეში შეიძლება ითქვას, რომ კონფლიქტი არის გაყინული, იმიტომ რომ სადაო შენობასთან დაკავშირებით შექმნილი კომისია, რომელსაც ეს საკითხი უნდა გადაეწყვიტა, მუშაობს და სწავლობს ამ საკითხს, მაგრამ სწავლობს არ ვიცი, შეიძლება ითქვას უსასრულოდ. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ გაყინული კონფლიქტის მოგვარება თქვენს მაჟორიტარულ ოლქში, თუ თქვენ გახდებით მაჟორიტარი დეპუტატი უკვე პარლამენტში? მე კონკრეტულ ხალხს აი ამ კონკრეტულ სოფელში და კონკრეტულ დასახლებაში შევხვდი და ჩვენ ვისაუბრეთ ღიად და თავისუფლად. ჩვენ ჩემი სამოქმედო გეგმა, ჩემი აზრები, რომელიც მათ გაუმხილეთ, ძალიან მოეწონათ ჩემი აზრი, ამაზე თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ და ამ ჩემი სამოქმედო გეგმა მათთვის ცნობილი არის. ყველა პრობლემა, რა არის თქვენი სამოქმედო გეგმა ამ მიმართულებით? ყველა პრობლემა არის მოგვარებადი.
გააჩნია როგორი იქნება ნება ხელისუფლების. რამდენად არის ის კომპეტენტური, თუ არ ვიცი რაც გინდა ის დავარქვათ, თუ უნდა პრობლემის მოგვარება თავისი მოსახლეობის მოაგვარებს. ძალიან ბევრი პრობლემაა და არა მარტო რელიგიური. თქვენ კარგად იცით როგორ სკოლაში სწავლობენ იქ ბავშვები. Да проблема по поводу. Да, потому что религиозный конфликт уже заработал. Как вы пикрок, ну да, кондет эти религиозные мцирасапы. Чვენი ქვეყნის მოქალაქეები, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან ესენი? კითხავს ვამ. რა თქმა უნდა. არიან. მათ აქვთ რწმენის თავისუფლება? აქვთ. მათ შეუძლიათ თავის სალოცავში ილოცონ? კი. როგორი იქნება თუ კი ჩვენ სალოცავებს საზღვარგარეთ დაუწყებენ დაנגრევას? ჩვენი რეაქცია როგორი იქნება თქვენ მითხარით? ყველა ადამიანის უფლება უნდა იყოს დაცული. და ძალიან ცუდი იყო, როდესაც იგივე გააკეთა სააკაშვილმა, როდესაც 50,000 კაცს მიცა მოქალაქეობა. ხო, მათ უნდათ შესაბამისად თავიანთ სალოცავი. აი საიდან დაიწყო პრობლემა. კი ბატონო, მე ძალიან მინდა შევეხო საგარეო პოლიტიკის საკითხებსაც. ჩვენ ვიცით ბატონი ბესოს მოსაზრება სამხრეთის კარიბჭეში მოხდა მისი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. ბატონი ბესო აცხადებს, რომ ევროპულ ბაზრამდე საქართველოს ძალიან ბევრი უკლია და ამიტომ ჯობია ის რუსეთის ბაზარი, რომელიც ჩვენთან ბევრად უფრო ახლოს არის და მას მიაჩნია, რომ საქართველოს ამ მიმართულებით გზის გახსნის უფრო დიდი პოტენციალი და საშუალება აქვს, ჯობია რომ ეს დრო და რესურსი მოვახმაროთ სწორედ ამ მიმართულებით ბრძოლას და ამ მიმართულებით მუშაობას. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ვაჟა, თუ თქვენ მოხდებით ხელისუფლების სათავეში, უბრალოდ პარლამენტში თუ მოხდებით, უნდა აიღოს საქართველოს კურსი ევროპისკენ და ევროპული ბაზრისკენ თუ რუსეთისკენ? რა თქმა უნდა, ევროპისკენ, ეს რუსეთის ბაზარი არის. სტარი მოსაზრება აშკარად ეს არის, ეს რა ვიცი, ძალიან ძველი ეს გადის კომუნისტური აზროვნება და არ შეიძლება რომ ადამიანებმა იფიქრონ რუსეთის ბაზარის დაყრობაზე, თქვა ამ კუთხით, პირიქით იქიდა რუსეთიდან შემოდის იმდენ პროდუქცია და ეხლა გახსნილია ბაზარი, თითქოს ეხლა არის გახსნილი და რუსეთი არ არის სანდო ბაზარი არასოდეს, მიუხედავად არაერთი გამოცდილებისა, მაინც ვერ მიხვდნენ ეს ადამიანები რომ რუსეთი არ არის ჩვენი სანდო პარტნიორი და მათთან ურთიერთობა ყოველთვის წამგებიანია. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით ბატონ ბესოს ვკითხავთ, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ კონკრეტულად ევროპული ბაზარი რამდენად შორი პერსპექტივაა საქართველოსთვის და რამდენად გვაქვს ჩვენ იმის პოტენციალი, რომ მართლაც დავიწყოთ მუშაობა ამ მიმართულებით, რომ სწორედ იმ ბაზარს დაუახლოვდეს ქვეყანა? ევროპის ბაზარის ბაზარში შესვლის სრული უფლებაც გვაქვს, ამის საშუალებაც გვაქვს და ჩვენ აუცილებლად უნდა ვიფიქროთ ევროპის ბაზარზე, ვინაიდან უფრო სტაბილური ევროპის ბაზარი არის მთელი პროდუქციას დიდი მოთხოვნები და დღითიდღე იზრდება, თქვათ, მოთხოვნება ჩვენ პროდუქციას და რუსეთში აგერ კიდევ მეორებ გახსნილია და ჩვენ თქვათ ის ხილი თუ ბოსტნეული არავის არ ჭირდება, როცა დაჭირდება ონიშენკოს, მაშინ დაადებს ემბარგოს და გამოყრის ჩვენ. აღარ არის ონიშენკო ბატონო, მაშინ ონიშენკო არის პირობითად არის ეგა და ონიშენკო იქნება ალბათ საუკუნე კიდე, როგორც ასეთი საქართველოს ბაზრის სულხილახვარის ჩამცემ. ბატონო ბესო, ფიქრობს რომ რუსული ბაზარი უფრო არის საქართველოს ლახვარის ჩაცემა, ბატონი ვაჟა, ვიდრე მე? არ მითქვამს რომ საქართველოს არჩევანი არ უნდა იყოს ევროპული მიმართულება. მე ვთქვი ის რომ ჩვენი პროდუქციის დონე არ შეესაბამება იმ დონეს, რომელიც არის დღეს ევროპაში. უნდა გავაუმჯობესოთ ამიტომ. უნდა გავაუმჯობესოთ, ჩვენ უნდა ვისწრაფოდეთ. ჯობს, ბატონო ბესო, აი ამაში მდგომარეობთ ჩვენი შეკითხვა. ახლა არის უცხო, ჩვენი რეალური დრო და რესურსი მოვახმაროთ იმას, რომ გავაუმჯობესოთ და გავიდეთ ევროპულ ბაზარზე. ჩვენ გვინდა რუსეთთან დაძაბული ურთიერთობა ქონდეს და ჩვენ გვინდა რომ ჩვენთვის ბაზარი ღია იყოს, არ იქნება არასოდეს. ან ვინმესთან თუნდაც, თურქეთი რას დღეს შევარდა ჩვენ ყველამ კარგად იცით, ხო? როდესაც მას გადაუკეთეს რუსულ ბაზარზე შესვლა, ფაესე რო ვთქვა უხეშად, იზოლებული გახდა რუსეთის, ის რა ქვია, თურქეთის ხელისუფალი, რომ ჩასულიყო მოსკოვში და დაელაგებინა ურთიერთობები. ამოდის რომ ყველა მიდის ისრაფის თვითონ იმ ფონზე, ეს სტატისტიკური მონაცემებია, როდესაც ევროკავშირმა სანქციები დაუწესა რუსეთს, ამ ფონზე ამერიკასთან ვაჭრობის ან კოეფიციენტი 7%-ით გაიზარდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ანუ რა ხდება? ყველა მიისრაფის იმ ბაზრისკენ, არ არის მცდარი 380 მილიონი ცხოვრობს, თუ არ ვიცი, თუ არ ვცდები ზუსტად რუსეთის მოსახლეობა რაც არის. ნუ ამ ბაზარზე რაღაცა შეიტანო, ეს თუ მცდარია, მაშინ არ ვიცი, აქ ბიზნესი სხვანაირად როგორ უნდა კეთდებოდეს, სადაც ჩვენი პროდუქცია გადის უფრო უკეთესად, იქ უნდა გავიდეს. ჩვენ უნდა ვეძებოთ, სად შეიძლება ჩვენი პროდუქცია გავიტანოთ, სადაც იქნება მეტი გასაღების ბაზარი, იქ უნდა გავიტანოთ. ევროპაში უკვე დაკავებულია ყველა ნიშა. ჩვენ უნდა შევთავაზოთ ერთი საფეხურით მაღალი რამ, რასაც ვერ ვთავაზობთ.
უფრო რატომ წაიყვანს ქვეყანას უფრო მეტად წინ რუსული ბაზარი და არა ევროპული ბაზარი? აკ რუსულ ბაზარზე არა, აქ წაყვანაზე წინ არის, აქ არის გასაღება, საიდანაც მეტი ფული ექნება, შემოსავალი ექნება. ასე კიდე რაც მეტი ფული შემოვა ქვეყანას, მეტი წინ წავა ხო? აქედან გამომდინარე, ხო, სად უფრო ჩვენი პროდუქცია მეტი გაიყიდება? ჩვენ ეს უნდა ვეძიოთ. ეს შეიძლება იყოს შუა აზია, შეიძლება იყოს უკრაინა, შეიძლება იყოს მოლდავეთი, რუსეთი, თურქეთი. არა აქვს მნიშვნელობა ევროპის ნომერიმე ქვეყანა, თუნდაც იქ ამერიკა იყოს თუ იაპონი, მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, დღეს უფრო უპრიანია იქ გავიდეთ და იქიდან მეტი შემოსავალი მივიღოთ. მე ამას ვამბობ. კი ბატონო, ამ შეკითხვასთან გარკვეულწილად კავშირშია თქვენი ინიციატივა უბლოკო სტატუსთან დაკავშირებით, სწორედ ესეც გარკვეულწილად კერდა გარეო პოლიტიკა თქვენი და თქვენ აპირებთ რომ თუ არ ცდები სწორედ ესე საქართველოს კონსტიტუციის მე7 თავში შეიტანოთ ცვლილება და უბლოკო სტატუსის მოთხოვნით გამოდიხართ, დაიწყეთ კიდე ხელმოწერების შეგროვება. ვიდრე უშუალოდ ამ ინიციატივასთან დაკავშირებით გკითხავდეთ, თუ აწერს მოსახლეობა ხელს, ეს მაინტერესებს. როგორც ვთქვით, თქვენ უკვე დაიწყეთ ხელმოწერების შეგროვება. რამდენი ხელმოწერა გაქვთ? საქართველოს მასშტაბით დაწყებულია ხელმოწერები. დღეს მივიღეთ, დღეს თუ რაღაცა 1-2 საათის წინ თუ 3 საათის წინ მივიღებ ფორმები, რითიც უნდა დავიწყოთ ჩვენ ხვალიდან შეუდგებით ხელმოწერების შეგროვება. ანუ ჩვენთან რეგიონში არ დაწყებულა. ჯერ არ დაგვიწყია, რეგიონში დაიწყეთ ხვალიდან, კი, შეუდგებით. დიახ, რას გულისხმობს? ნუ რას გულისხმობს, ვიცით რომ ეს არის ის რომ არ გსურთ ქვეყანაში იყოს რომელიმე სხვა ქვეყნის ჯარი. საქართველოს ტერიტორიაზე არ უნდა იმყოფებოდეს არც ერთი ქვეყნის ჯარი, არც რუსეთის, არც თურქეთის, არც აზერბაიჯანის, არც სომხეთის, არც ნატოს რომელიმ არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ნათელი მაგალითები გვაქვს, აგერვე მონიშნული მაქვს კვიპროსის მაგალითი, სადაც ნატოს ორივე ნატოს ორი ნატოს ქვეყნის ჯარი იმყოფება, ხო, ინგლისის და თურქეთის, და რა არის 50 წელიწადია პრობლემა არის მოგვარებელი. ისეთ პატარა ქვეყანას როგორიც საქართველოა, აქვს იმისი რესურსი რომ მხოლოდ თავისი ჯარით იყოს დაცული? თუ კი ჩვენ ჭკვიანად მოიქცევით და გვექნება კეთილგონივრული პოლიტიკა ჩვენს მეზობლების მიმართ, მნიშვნელობა არ აქვს ეს რომელი იქნება, ჩვენ არ გვჭირდება არავისთან საომარ მდგომარეობაში ყოფნა და ჩვენ არც შეგვიძლია, არ გვძალუნს რომ ვინმეს ვეომოთ. რატომ უნდა ვეომოთ? ჩვენ არ გვინდა, ამიტომ არავის გაღიზიანება არ გვინდა, არავის თან დაძაბული ურთიერთობა არ გვინდა. ანუ რუსეთი არ უნდა გავაღიზიანოთ და რუსეთის გაღიზიანებაზე არა, ეს უბრალოდ არის თქვენი კონტექსტი. ჩვენ ხონდა კონდეს კეთილმოზებული ურთიერთობა ყველასთან. აქედან გამომდინარე, რა საჭიროა ვინმეს ჯარი იდგეს ჩვენ სწორ ვისი მონა ვიქნებით, რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენთან დგას დღეს რუსული ჯარი. თუ ნატოს ჯარი, ანუ ნატოს ჯარში გულისხმობა, თუ საქართველოს ნატოს წევრი გახდება, საქართველოს ჯარისკაცი იქნება ნატოს ჯარის წარმომადგენელი, ხო შეიძლება რომ საქართველოს ვერასოდეს ვერ გახდება, მთლიანი საქართველო ნატოს შემადგენლობაში ვერ შევა. ან უნდა შევიდეს დახლეჩილი საქართველო და ამაზე ხელი მოვაწეროთ ჩვენ, ან უნდა გქონდეს მთლიანი ქვეყანა. თუ ჩვენ გვინდა რომ აფხაზეთის და სამაჩობლოს გარეშე შევიდეთ ნატოში, მაშინ მოდი ეს ღიათ ვთქვათ. არავინ არ რეალობას თვალი უნდა გაუსოროთ ჩვენ. ჩვენ თუ ილუზიებში ვიცხოვრობთ, მაშინ კი ბატონო. აი ეს არის ჩვენი რეალობა. ამიტომ ის რუსის ჯარი, რუსის ბაზები, რომელიც დღეს არსებობს საქართველოს ტერიტორიაზე, უნდა იყოს გაყვანილი. ბატონო, მაგრამ საინტერესოა თქვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. რატომ არის ნებავთ თუ სწორად გავიგე მონობა, თუ დაუშვათ საქართველო იქნება, დაუშვათ საქართველოში იქნება ნატოს ჯარი, რატომ ნიშნავს ეს მონობას? გესმით თუ არა ეს ასე? და ორი სიტყვით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ახლა ჩვენი დრო იწურება და კი, რუსეთის ბაზარზე იყო საუბარი და პირდაპირ ითქვა იქა, რომ ვთქვათ ლავრომა, თუ საქართველო უნდა შეეგუოს ახალ რეალობასო, ეს ახალი რეალობა მათი აზრით ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თვითონვე უნდა ვაღიაროთ ეს ორი ეგრეთ წოდებული სახელმწიფოები და აქედან გამომდინარე რა კუთხით აპირებენ, ესე იგი ურთიერთობების დამყარებას რუსეთთან. რუსეთთან დაათბო ვთქვათ ურთიერთობა ქართულმა ოცნებამ, მაგრამ არაფერი შედეგი არ დადგა. ფიქრობთ რომ დაათბო? დაათბო, თავიდან დაათბო, ფაქტიურად იყო ესეთი ურთიერთობები, რა წარმოადგენლობა შეიქმნა, იგი მიდიოდა აბაშიძე კარასინის ფორმატში. თქვენ მაშინ ლავროვის განცხადება ისიც თქვით, რომელმაც თქვა რომ თქვენ დაელაპარაკებთ აფხაზებს და ოსებს. ეს არის მცდარი მოსაზრება. ეს რუსეთის ბაზარზე გასვლის, რუსეთის ბაზარზე ჩვენ გავალთ როგორც აი გუბერნია რო თუ გავხდები და მათი რა ვიცი ერთ-ერთი პატარა შემადგენელი ნაწილი რუსეთს მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება რუსეთის ბაზარი ჩვენ. და ამ შემთხვევაში რუსეთის ბაზარი თქვენი შეხედულება არ იქნება. რაც შეეხება ნატოს ჯარს და ნატოს ნატოში გაწევრიანება,
ესეთი უიმედობა და პესიმიზმი არ შეიძლება, რომ ჩვენ არ უნდა ვაწარმოოთ, არ უნდა გავაუმჯობესოთ პროდუქტი, ვინაიდან ევროპაში ჩვენი, ნუ, უნდა ვაწარმოოთ უხარისხო პროდუქტი და რუსეთში გავაგზავნოთ, მაგრამ ეგრე გამოდის, რომ არ გავაუმჯობესოთ ჩვენ პროდუქციის არის. არა, მე ვთქვი, მე ვამ უნდა გავესტრაფოდეთ, გავაუმჯობესებისგან. არა, გავაუმჯობესებისგან, ბაზარი ნებისმიერი უნდა ავითვისოთ, რომელიც ჩვენთვის მისაღებია. ჯარი არ უნდა ყოვდეს, და არის საკუთარი თვითყოფადობა და რა ვიცი, ასეთი მიდგომა არ შეიძლება. ჩვენ 200 წელიწადი ვიყავით ფაქტიურად რუსეთის ფარველობის ქვეშ და საქართველოს ვერაფერი სარგებლობა. და 400 წელი თურქების ფარველობის ქვეშ იყო ეს კუთხე და რა მიიღო? ფარველობის ქვეშ რო იყო სახელმწიფოებრივი მაინც არ გაუქმებია ამ თურქეს ჩვენ და იყო იყვნენ მეფეები და ქვეყანა მაინც მართავდნენ. საქართველოს აიღეს და როგორ არ გაუქმებიათ. როგორც კი რუსეთი გამოსდა ჩვენთან ფაქტიურად სახელმწიფოებრივი გაუქმება. მე არა ვარ რუსეთის ადვოკატი და არ ვაპირებ მათ დაცვას. ნატოში გაწევრიანება არის საქართველოსათვის, საქართველოს განვითარებისათვის ერთადერთი გზა. ეს არ არის რაღაც უცხო ქვეყნის ჯარი, ეს არის ნატოს ჯარი, რომელიც ჩვენ ჯარი იქნება ფაქტიურად. ჩვენ ვიქნებით ნატოს წევრები და ჩვენ ჯარი. რაც გააკეთა ნატომ კოსოვოში, ეს თქვენთვის მისაღებია? რა გააკეთა კოსოვოში? ეთნიკურად ერთი ხალხი დახლიჩა და აღიარეს შემდეგ. რუსეთმა გააერთიანა საქართველო, თქვენი საუბრით ეგრე გავა. არა, არა, მე არაფერს არ ვამბობ. მე ვამბობ ის მოქმედება, რომელიც კონკრეტული ქმედება იყო 90-იან წლებში. რუსეთის დაქუცმაცება, თელ ინსტიტუტები მშობლები. ნახელი რამ შეუშალა ბატონო ვაჟა, თქვენ თუ გონიათ რომ მართლა სააკაშვილმა გააჩერა ინსტიტუტები. ორამდე მოსული, ის რა ქვია, დაქუცმაცა ეს პირველი ეტაპი შეასრულა ფაქტობრივად. რომელიმე სტრატეგიული ობიექტი დაგვიბომბეს? თქვენი დახმარებით ომი არის სხვა რამე. ომს აქვს თავის წესები. ბომბავენ პირველ რიგში სტრატეგიულ ობიექტებს და ფაქტიურად ქვეყანა პარალიზებულია. ქვეყანა გახლჩა, დაანაწევრა და ფაქტიურად სახელმწიფოებრივობა. კი პეტრე ბატონო, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ საქართველო უნდა ისწრაფოდეს ნატოში? ნატო. ამას ეს არის თქვენი თუ კი ნატოს უნდა და საქართველო რომ გაწევრიანებულიყო ნატოში, როდესაც იყო ყველაზე სუსტი რუსეთი ელცინის დროს, რატომ მაშინ არ გააწევრიანეს საქართველო ნატოში? მაშინ საქართველო ფაქტიურად სახელმწიფო არ იყო, სახელმწიფო იყო ანარქია საქართველოში 90-იან წლებში. გაეწევრიანებინათ და იქნებოდა ის სახელმწიფოს ვერ გააერთიანებოდა. როგორ არის ბატონო ვაჟა? არის მეორე რამე. როცა დადგა ეს წინაპირობა ნატოში გაწევრიანების, ისო ჩვენმა ათასმა პოლიტიკურმა მოწინააღმდეგებმა იქ აქციები გამართეს. ერთი კითხვა მაქვს ჩვენთან. ერთი კითხვა მაქვს უბრალოდ, მე მინდა უბრალოდ ბატონ ვაჟას ეს უფრო როგორც პოლიტიკურ ოპონენტს ესეთი კითხვა დაუსვა. იმ 9 წლის განმავლობაში მე არ მინდა ამ თავრობის არ არის ჩვენთან წარმომადგენელი და ამიტომ არაფერს არ ვიტყვი, არაფერს რას აკეთებდნენ და რას არ აკეთებდნენ. როდესაც 9 წლის განმავლობაში იყო ტერორი, როდესაც 9 წლის განმავლობაში იყო განუკითხაობა, სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით, მეც კარგად მეც ვიცი, ვმუშაობდი ისეთ სტრუქტურებში, რომ კარგად ვფრობ ინფორმაცია, ძალიან კარგად ვფრობ. მე უბრალოდ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების სათავეში. ხო, მე მაინტერესებს როგორც კვალიფიციური სპეციალისტი, იურისტის პასუხი. თქვენ იღებთ თუ არა პასუხისგებლობას იმაზე, რასაც აკეთებდა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი, ესე რომ ვთქვათ. არამედ რეჟიმი. ბატონო, ესე იქნება. აი, გეტყვით, დაუშვებ, აი, მე რა თქმა უნდა, გირგვლიანისნაირი, რობაკიძისნაირი, ვაზაგაშვილისნაირი ხალხს რა პასუხს ცემთ თქვენ? არანაირი რეჟიმი არ ყოფილა. 9 წელიწადი იყო ქვეყნის განვითარების და ყოველი მეორე პრობაციონერი იყო ჩვენს კუთხეში. ეს ყველაფერი ეს ხისტი პოლიტიკა იყო იმისათვის, რომ ქვეყანაში წესრიგი. უდანაშაულო ადამიანი, როდესაც კვდება ამაზე პასუხი ვინ უნდა აქვს? კონკრეტული პიროვნება და დაასრულებია. აა, დამკვეთი, ვინ დამკვეთი? დამკვეთი და თქვენ გონია რომ ალანია მივიდა და თვითნებურად ის რა ქვია, მოკლეს გერგვლიანი? დაავალეს ხო? ვინ დაავალა? გაასამართლა კონკრეტული პიროვნება. ვინ დაავალა? იქ ვინ იჭდა იმ კონკრეტულ სუფრასთან, საიდანაც მოხდა? იყო ქვეყნის განვითარებაზე ორიენტირებული. ფასადური პოლიტიკა იყო. სტრატეგია იყო, არანაირი ფასადური პოლიტიკა. ჩემი ადამი, ჩემი ქვეშემ გომი თუ კი ის ჩემი ყურმოჭრილი მონაა და ის თუნდაც დანაშაულს ჩადის, ის არაუშავს. არაფერი არ ვიდა ვიღაცაები და 300,000 კაცი იჭდა ციხეში. რატო იჭდა 300,000? და 300,000 უდანაშაულო იყო. ყველა საუბრობს 300,000, ძალიან მოკლედ გეტყვით. ყველა საუბრობს 300,000 კაზე, ჯერ არ ვიცი ეს ციფრი რამდენად სწორია და რაღაც სტატისტიკური მონაცემები. მაგრამ რამდენი დაზარალებული იყო ამ 300,000 კაცი, ვინმე თქვა სადმე მოხსენებული არის, რომ 300,000 კაცის უკან რამდენი დაზარალებული იყო? ერთი ქურდობის შედეგად, ხო? აი, ყრელობა მოხდა ადიგენში, თქვა 28, თქვა კი არა, 28 აგვისტოს გასული წლისა. ეხლა ერთი კაცი ის ციხეში, მაგრამ ამ ერთი მკვლელის უკან რამდენი დაზარალებული დგას? ეს სამი გარდაფერი. მაგრამ დაზარალებულებზე ხომ ვერ გადავამრავლებთ. დაზარალებულები, დამნაშავეების ოდენობას ბატონო ვაჟა. ეს უდანაშაულო ადამიანები ციხეში არ ყოფილან. იყო ქვეყანაში განუკითხაობა, იყო ქვეყანაში და ყველა დამნაშავე იყო. ქვეყანაში იყო განუკითხაობა, იყო ქვეყანაში ქაოსი, იყო ხისტი პოლიტიკა და მე ვიყავი ძალონებში მუშაობდი 2003-დან. გადამეტებული ჭარბი კანონშიერები შევიდა განრიდება, ესეთი ისეთი ადამიანები ციხეში აღარ მიდიოდნენ. როდესაც ახალ
2004-ში და 5-ში რო იყო, ხო, და ყველა დანაშაულს შედიოდა და 2003-ში და იქ 90-იან წლებში ეს ადამიანები გარკვეულწილად სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ ციხეში მოხვდნენ და ამაზე ვერ ეთქვი რომ 300,000 კაცი იყო. მე თქვენ მაშინ რადგან ამ რეგიონში ვართ, მე არ შემიძლია არ დაგესწრებს არანაირს ხო თქვენ კარგად გემახსოვრებათ რომ მე როდესაც ჩემი გამგებლობის პერიოდში ეგრეთ წოდებული 10 მილიონამდე თანხა რომელიც მე ჩავთვალე საჭიროდ რომ პრივატიზაციის შედეგად მიღებული თანხებია. აი ამაზე რა კითხვას გამცემთ, როდესაც ათფურის ისი ხო კარგი შევარდაძის დროს მილიონიანი ვიცი ასე გახადოთ ეს ასლარიანი ქონება გავყიდეთ თქვათ 1 მილიონად. მაგრამ 1 მილიონიანი ქონებას რო ასლარად ყიდნენ, ეს იყო კარგი. როდესაც იყიდება კონკრეტული ქონება, თუნდაც აი ასლარიანი ქონება 1 მილიონად. ეს ადამიანი არ იმყოფება აუქციონზე, ის არის დაჭერილი ციხეშია. არის კონკრეტული შემთხვევა. ერთი ადამიანი აუქციონზე ყიდულობს, ბიჯი არის რაღაც სიმბოლურად 100 თუ 200 არ აქვს მნიშვნელობა და როგორ არის მილიონამდე თანხა. ვიცი ეს გაუკვირდათ, ეს გაუკვირდათ ზუსტად რომ მოვიდეთ ეს უბრალოდ. იქნებ უპასუხოთ ბატონო ვაჟა და უნდა გადავიდეთ სხვა საკითხებზე, თორემ ჩვენი გადაცემის დრო იცურება. ძალიან ბევრი შეკითხვა დაგვრჩება. ეს ფული არის ბიუჯეტში და თუ ბიუჯეტს მიაჩნია რომ ეს არასტურად მოხდა, ხო, ბიუჯეტმა დაუბრუნოს ამ ადამიანებს ფული და არაფერი არ დაშავდება. ჩვენ დაგვრჩება, ახალციხლებს დაგვრჩება რაბათი გაშენებული და ბიუჯეტმა გადაუხადოს ის კომპენსაცია, რაც უკანონოდ გამოიყენა. თუ ჩამოვიდა, ვინ უნდა აგოს პასუხი? ვინც იმას ფული გადაახდა? რომ მილიონიანი ქონება გაიყიდა ასლარად. სააკაშვილის დედაზე რომ ლარად იყო გასხვისებული ეს ქონება, მაშინ როგორ არის ტყუილი? ტყუილია, მაგი დასაბუთებული იქნა და სააკაშვილის დედას და ცოლს და 1000 რაღაცებს აღარ. მე კონკრეტული ადამიანი რომელიც სააკაშვილის ოჯახს ორგანოების ამოცხადა. ზაზა ბაირამოვი კონკრეტ ვარის და სახელმწიფო გადანერგო, არც ერთი ექიმი არ გამოძიდა რამოს რომ მინიმუმ 6 თვეს უნდა იყოს დიეტაზე რომ ეს ვარგისი იყოს განანერგო. მე მაგაზე არ ლაპარაკობ, მე მაგას არ ვაუ, მაგას არ ვაუ. ამას არ გულისხმობ მე ვამ კონკრეტული ადამიანის კონკრეტული პირიქით ჩადიოდა და შოუს აგოს პასუხი გასამართლო ზაზა ბაირამოვი რომელიც გადახდის ქვითრებიც კი წარმოადგინა როგორ უხდი და სააკაშვილის ძმას ფულს რომელი ამის გულისთვის იჯდა ადამიანი ციხეში ფულის გადახდის გამო იჯდა თუ რა რადგან ამან გაბედა და რაღაც თქვა არ გადაუხადა ფული და იჯდა იყო კონკრეტულ ადამიანს გეუბნებით მე ვინ გადაუხადა ახალციხეში ცხოვრობ და ვინმეს გადაუხადა? არა, ზაზა, მე ვამოფაქს. აი ახალციხეში ვინმეს რამე წაართვეს ახალციხის სამცხე ჯავახეთში თქვია. წართმე ვარ არის 5 მილიონს რო გადაახდევინებ დანგრეული მასში, რა ქვია, კედლებში. ეს წართმეს ერთერთი ფორმულობისთვის. არა, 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 აწყურის. არა, ის პრივატი. აწყურში რომ დაერეთ. იმ ადამიანებს ეამაყებათ ესა რომ რაბაც ჩენელობაში ის მიიღეს. ეამაყებათ ეს არის ტიპი. ბატონო, ბატონო, ეს არის საკითხი. სამის გამოსწორების უფლება. რა თქმა უნდა, ეს უნდა გამოიწიოს სახელმწიფო. ეს ფული წავიდა ბიუჯეტში და ბიუჯეტი ხომ არის ახლა? მე მასი შემიძლია მივიდა ადამიანი და უიმე ბოდიში კარგად ბრძანდებოდით და მე ამას აკუს დაწვა ეს როგორ? ესე იგი თვალებს ხუჭავენ იმაზე რომ ერთხელაც გაიყიდა ქონება, თქვათ, მილიონიანი ქონება, იმაზე არანაირად საუბრობს და საუბრობენ რომ როგორ გაიყიდა. როგორ გაიყიდა? ახალციხეში შენობა ნაგი, ყველა მიყიდა თავისმა დირექტორმა თუ ვინ იყო. კი ბატონო, ეს არის პრობლემა ნამდვილად. კი ბატონო, რადგან დანაშაულზე ვლაპარაკობთ, ციხეებზე და კანონზე საუბრობთ, მე მინდა ერთი ასეთი შეკითხვა დაგიზოთ. რას ფიქრობთ თქვენ მარიხუანას დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით? ეს საკმაოდ ცოტი აქტუალური საკითხია. კი ბატონო, მე ვიტყვი, მე არ უჭერ ხას პირდაპირ ვიტყვი. და ნარკომანები თუ არ ვიცი მოყარულები გამენაცხენენ, მე არ უჭერ ხარ ამას, იმიტომ რომ ჯერერთი არასტორი მიდგომა ხალხის შეცდომაში შეყავთ. ამბობენ რომ მარიხუანას მოხმარებაზე ადამიანებს იჭერენ, არავინ არ იჭერს მარიხუანას მოხმარებაზე. არის ადმინისტრაციული სახდელია ჯერ. ანუ თქვენ იმას რა ფორმითაც არსებობს კანონი იმას ეთანხმებით, ხო? ესე იგი მოხმარება არსებობს ქვეყანაში და გამსაღებელზე პასუხისგებლობა. თუ გამსაღებელი არ არის, აი და უნდა მოიხმაროს ამ ადამიანმა. ეს ურთიერთდაკავშირებული ფაქტებია და მე პირადად ამ მარიხონას დეკრიმინალიზაციას ხარს არ უჭერ. და მიესალმებით ეთანხმებით იმ ჩანაწერს კანონში, რაც არის დღეს მდგომარეობით. ბატონობესო, თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? ნარკოტიკული საშუალება ნებისმიერი ფორმით მიუღებელია ჩემთვის. ანუ თქვენს არ ეთანხმებით? არანაირად არ ვეთანხმები ნამდვილად რა. თუ კი ადამიანი მოიხმარს ნარკოტიკურ საშუალებას და მას მკურნალობა ჭირდება, იმ მკურნალოს შესაბამისად დაწესებულებაში. არ ფიქრობენ რომ ეს მათ მკურნალობას ჭირდებათ და არ ფიქრობენ რომ ეს არის დანაშაული ისეთი. არ შეიძლება მცირე დოზით ჩადენილი და ნარკოტიკი არის მავნებელი ორგანიზმისთვის, რომელიც შემდეგ ამ ადამიანს აიძულებს რაღაც არაადეკვატური მოქმედებისკენ მიუღებს. ეს ამაზეც დაობენ. არის.
ეგრე არ თქვა. მე არ თქვენ დამისახელეთ რომელიმე ფაქტი, რომელიც მცირედ რომელი ექიმი მაგას ამბობს. ეხლა მართლა თვითონ მოიხმარს ალბათ და იმიტომ ის არა ჯერ ამხელა წინააღმდეგობა. რეალიზატორი თუ მოიხმარი, უნდა იყოს რეალიზატორი, სადაც ვინ გაასაღა ის, ხომ? სწორეს ამბობს, ვეთანხმები 100%-ით ბატონ ვაჟას, ეს ერთადერთი საკითხი არ არის, კიდე სხვა საკითხებით, რომლებშიც საღათო აზროვნებ და საღათო ვჟელობთ. ნარკოტიკი თუ არის ნარკოტიკი, არ შეიძლება ცოტა მოიხმარო და ცოტა დოზით დაკმაყობი. ის მერე შემდეგ ბევრს მოითხოვს, ბევრს და მერე უკვე მოყვება ამას ძალიან ცუდი შედეგი. ბატონო, ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს, მაგრამ სულ ორი კითხვა მინდა კიდევ მოვასწრო და დაგისვათ. ასევე ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რას ფიქრობთ, უნდა ჩაიწეროს თუ არა კანონში, რომ ოჯახი არის მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ქორწინება? კანონში ნათლად არის, სამოქალაქო კოდექსში წერია, რომ ოჯახი არის ქალისა და მამაკაცის ქორწინება. ეს არის აი პოპულისტური წინასაარჩევნო. ეხლა მაგსაგიძე საუბარი არ შეიძლება წინასაარჩევნოთ, რომ მაინც და მაინც. თქვენი პოზიცია გვაინტერესებს, როგორ ფიქრობთ თქვენ? ეს არაფერს არ დააზიანებს. ეს იქნება ზედმეტი კიდევ ერთხელ ერთი და იგივე კანონში გამეორება და შეიძლება გამეორებთ კონსტიტუციას კიდე სადღაც ჩავწეროთ. სამოქალაქო კოდექსში წერია ნათლად პირდაპირ, რომ ოჯახი არის ქალისა და მამაკაცის ქორწინება და ეხლა ვინც პირველი? ანუ ოჯახი უნდა იყოს მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ქორწინება? წერია სამოქალაქო კოდექსში. კი. ასე ფიქრობთ თქვენც, ხო? კი ბატონო, ბატონობესო, თქვენი მოსაზრება რა არის? რა თქმა უნდა, მე ვარ ქართველი ძირძველი ტრადიციების მოყვარული, ესე რომ ვთქვათ, ოჯახი არის ქალისა და მამაკაცის, მხოლოდ ქალისა და მამაკაცის კავშირი. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ, თუმცა ძალიან ბევრი კითხვა დამრჩა თქვენთან დასასმელი. უშუალოდ თქვენი ინიციატივა, პირადად თქვენი საკანონმდებლო ინიციატივა რა იქნება? თქვენი მაჟორიტარული ოლქის, ესე ვთქვათ, გარკვეულწილად წინ წასულისთვის პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში. მე ფიქრობ, რომ ძირითადად ესე იგი ეს რეგიონი ახალციხე ადიგენდი, ძირითადად სოფლის მეურნეობა უნდა განვითარდეს ახლა და ამ კუთხით ბევრ რა ვიცი ცვლილებებზე ფიქრობ და საკანონმდებლო ინიციატივები იქნება, რომ სოფლის მეურნეობას რეალური მხარდაჭერა ქონდეს. ეს ურიკებითა და ეგრეთ წოდებული მოტოხერხებით სოფლის მეურნეობა არ განვითარდება. სამცხე-ჯავახეთში წარმოადგინა სოფლის მეურნეობის მინისტრმა ანგარიში, აგრარული კომიტეტი პარლამენტი ანგარიში წარმოადგინა და იქ ეწერა, რომ სამ წელიწადში 29 მილიონი დახარჯული იქნა ამ ურიკების დარიგებით და რაღაც ხამქიმიკატებით, როცა 29 მილიონით სამცხე-ჯავახეთში შეიძლებოდა არაერთი წყალსაცავის, არაერთი არხის და არაერთი წყალსაკაჩის გაკეთება ადამიანებს და რაღაც ინფრასტრუქტურის მოწყობა სოფლად. კი, წყალი არის საკმაოდ. კი, წყალი არის ნომერ პირველი პრობლემა სოფლში. რიგით პირველი პრობლემა შეიძლება ითქვას თითქმის ყველა სოფლში. ამ კუთხით სერიოზული ნაბიჯები უნდა გადაიდგას საკანონმდებლო ორგანოში. კი ბატონო, თქვენი ინიციატივა, პირადად თქვენი, როგორც ბესიკი ქითარიშვილის ინიციატივა რა იქნება, თუ მოხვდებით თქვენ საკანონმდებლო? კი, პირადად ჩემი ინიციატივა იქნება ერთი, რომელსაც შევიმუშავებ იურისტებთან ერთად, ეს იქნება, რომ დარეგულირდეს სოფლის მეურნეობის პროდუქტის შემოდინება საქართველოში, რაც ძალიან ხელს უშლის ქართველი გლეხის პროდუქტის რეალიზებას. იგივე კარტოფილი იქნება თუ სხვა რომ ნებისმიერი პროდუქტი შემოდის ენ რაოდენობით, თურქული, ბერძნული წარმოების, აი ეს უნდა დარეგულირდეს. მე ბევრჯერ მითქავს, ვისაც უნდა შეიტანოს გერმანიაში ლუდი, მაგრამ ისეთი გადასახადია შეტანაზე საბაჟო მოსაკრებელი, რომ მას არ უღირს რომ შეიტანოს და ამიტომ გერმანული ლუდის რეალიზაცია ხდება მაქსიმალურად კომფორტულ პირობებში. ასეც უნდა იყოს საქართველოში. არ უნდა შემოედინებოდეს. აი ამის დარეგულირებას ვაპირებ. დიახ, და თუ თქვენ იქნებით უმცირესობის წარმომადგენელი, მოხვდებით პარლამენტში, მაგრამ იქნებით უმცირესობის წარმომადგენელი, როგორ ფიქრობთ, რამდენად იქნება, აი ორივესთან მაქვს ეს შეკითხვა, რამდენად იქნება შესაძლებელი თქვენი ინიციატივების და ანუ თქვენი საკანონმდებლო პროექტების გატანა და საბოლოოდ კანონის ფორმით მიიღება? როგორ ფიქრობთ თქვენ? Ну, арт, вткват. Умцирესობაში რამდენად შესაძლებელია შესაძლებელი გამოცდილება მაქვს ამისოთ და მე ფიქრობ, რომ არაერთი, ვთქვათ, მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნება გადადგმული. აი კონკრეტულად ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ და ერთი და იგივეს გამეორება მიწევს მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონში ცვლილებები და საერთოდ ამ კანონის მიღებისას მივიღე აქტიური მონაწილეობა და შეიძლება რომ ჯანსაღი ვთქვათ რა კონსულტაციებით გარკვეულ შედეგებს მიაღწიო თუ კიდაც უმცირესობაში იყოს. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს რეალურად შესაძლებელია? შესაძლებელი ისე არა როგორც ახლა უმრავლესობაში, მაგრამ გარკვეული ნუ დადებითი შედეგები შეიძლება დადგეს უმცირესობაში ყოფნის დროსაც. კი ბატონო, ბატონობასაც თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? მე ვამბობ ერთს რომ მონდომებული მაჟორიტარი დეპუტატი მიაღწევს მიზანდასახული მაჟორიტარული დეპუტატი მიაღწევს იმ მიზანს, რაც მას დასახული. არ გავჩერდები დღედაღამე, მნიშვნელობა არ აქვს, ვაიძულებ რომ ის რაც არის უკეთესი ხალხისთვის და ქვეყნისთვის გაკეთდეს. მე სხვა გზასაც გამოვძებნი რომ როგორ დავეხმარო ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს გლეხობას.
არ არის არანაირი პრობლემა ამაში. მე კონკრეტული პროგრამა მაქვს, კონკრეტული მიმართულება მაქვს, რაზეც რაც აისახება კიდევაც ჩვენს ქვესახლებას ძალიან მალე, სულ რაღაც ერთ წელიწადში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მე გულწრფელად ორივე წარმატებებს გისურვებთ. დავით რაითერს დავასრულებთ, მინდა მაყურებლისთვის განმარტო, რომ ჩვენ გვქონდა არაერთი მცდელობა, რომ გადაცემაში მოგვეწვია ქართული ეთნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ახალციხისა და ადიგენის ოლქში გიორგი კოპაძე, თუმცა მათი მხრიდან ცივი უარი მივიღეთ და გვითხრეს, რომ მათ არ სურთ საერთოდ სამხრეთის კარიბჭესთან რაიმე ფორმით ურთიერთობა. გნებავთ, ეს იყოს თუნდაც სატელეფონო კომენტარი. მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით, რომ მზად იყავით გეპასუხათ ჩვენი შეკითხვებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ უყურებდით სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი, რომელიც დღეიდან უკვე FM 97.5-სა და 5-ზეც შეგიძლიათ მოისმინოთ. მე მომავალ პარასკევს დაგიბრუნდებით ამავე სტუდიაში განსხვავებული თემით და განსხვავებული სტუმრებით. გმადლობთ, რომ გვიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.